დიახ, მიმდინარე წლის მაისისთვის დასაწყისში სოსო სეფაშვილის ანგარიშიდან მოხდა სოლიდური თანხის, ასე ვთქვათ, ჰაკერული გზით, ეგრეთ წოდებული ფიშინგით მითვისება ჰაკერების მხრიდან. მოკლედ, ამ საკითხთან დაკავშირებით ბანკებიც აკეთებენ გარკვეულწილად რაღაცა განცხადებებს, მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც მაგალითად სოსოს მხრიდან ყოფილიყო რაღაცა ინტერნეტ ვებგვერდზე შესვლა ისეთზე ან თავისი მონაცემების მითითება ისეთ ხაფანგებს, რომელსაც აკერები აწყობენ და ამ მახეში გamba, მისი მხრიდან ესეთი ქმედება არ ყოფილა, ამას ვერც ბანკი ვერ ადასტურებს, რომ ესეთი ფაქტი იყო. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ სოსოს შემთხვევა არ არის ერთეული და არის ძალიან ათეულობით შემთხვევა უკვე მაისიდან მოყოლებული ამ ფაქტთან დაკავშირებით. სოსო გახლავთ სოლო ბანკირი, ანუ ეს არის განსაკუთრებული სტატუსი საქართველოს ბანკის და ეს განსაკუთრებული სტატუსი გულისხმობს მათ შორის იმასაც, რომ განსაკუთრებული პირობებით ვრცელდება მათზე დაზღვევა. ყოველ შემთხვევაში, როცა სოლო ბანკირი ხდები საქართველოს ბანკი ამ ოფერს გიკეთებს და ამით ცდილობს, რომ მიიზიდოს სოლო ბანკის კლიენტები გახადოს თავისი მომხმარებლები, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის. რეალურად საქართველოს ბანკი ემიჯნება მის ანგარიშებზე განთავსებული თანხების მითვისებას და საერთოდ კვლევის შედეგად საქმეში უფრო ფართოდ და ცვლად ჩახედვის შემდგომ აღმოჩნდა, რომ საქართველოს ბანკს, სოლო ბანკს კერძოდ საერთოდ არ აქვს უსაფრთხოება დაცული. 2019 წლის 22 მარტს მიიღო ბრძანება ეროვნულმა ბანკმა, ეს არის კიბერუსაფრთხოების მართვის ჩარჩოს დამტკიცების თაობაზე, რომელიც ბრძანებაც განსაზღვრავს თუ ბანკს რა ვალდებულებები აქვს, რომ და როგორი ფორმით უნდა მოახდინოს კონცეფცია, რომელიც როგორ უნდა შეიმუშაოს, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო იყოს მის ანგარიშებზე დაცული თანხები მომხმარებლების. ფაქტობრივად ეს დადგენილება და ეს რეგლამენტი აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ აქვს საქართველოს ბანკს დაცული, მათ ანგარიშებზე განთავსებული თანხა შეიძლება ითქვას, რომ არის დაუცველი კლიენტებთან მიმართებაში და ნებისმიერ დროს, ნებისმიერ წუთს არსებობს საფრთხე და ეს პროცესი ამ წუთასაც მიმდინარეობს, იმიტომ რომ როგორც მე მაქვს ჩემი ინფორმაციით, ვერ ახერხებენ ამ შეტევის, ასე ვთქვათ, შეჩერებას და რეაგირებას სათანადო დამცავი ფარებით, ამიტომ ამის უზრუნველყოფის ღონისძიებები არ აქვს წინ და წინ მიღებული საქართველოს ბანკს და არის დაახლოებით ათეულობით შემთხვევა, როცა სოს მოხდა საკმაოდ სოლიდური თანხები, ეს თანხები ეხება 60,000, 100,000, 20,000 და ასე შემდგომ და ეს ადამიანები არიან, მოკლედ სოსო როგორც ვიცი, მე მარტო არ არის დაზარალებული ამ საქმეში, არიან ათეულობით ადამიანები დაზარალებულები და არიან გაურკვეველ მდგომარეობაში საქართველოს ბანკის მხრიდან. საქართველოს ბანკი ვერანაირ პასუხს, ვერანაირ გადაწყვეტილებას, ვერც პასუხისმგებლობას ამ საკითხზე ვერ არ იღებს უпростоრად და ემიჯნება და გაურბის ამ პასუხისმგებლობას, უფრო მეტიც საგულისხმოა და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ დაახლოებით 15 დღეა ვეხვეწებით საქართველოს ბანკს და ვთხოვთ, რომ გადმოგცეს ჩვენი დოკუმენტაცია, ხელშეკრულებები, დაზღვევის პირობები, რათა ვნახოთ რას ითვალისწინებს, რას არას, სხვადასხვა მიზეზებით. რომ თითქოს ხელშეკრულება არქივშია, თითქოს იმას განცხადება თანამშრომელს არ დაუწერია მოთხოვნაზე. ამას არ დაუწერია, უკვე გადის დაახლოებით 20 დღე, 15 დღეა ამ პირობებში, როცა ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი რეგულაციებით ბანკი მოთხოვნიდან ვალდებულია, რომ არ რაუგვიანეს 4 დღის ვადაში ინფორმაცია გაგაცნოს და მოთხოვნილი დოკუმენტაცია მოგაწოდოს. ანუ ჩვენ რამოდენიმე მცდელობა გქონდა მოლაპარაკების საქართველოს ბანკთან, მაგრამ თითქოს ისინი ყოველ ჯერზე ცდილობენ სიტუაციას გადადებას, გაწელვას და შედეგი რეალურად არ არის და საბოლოოდ დაგვჭა ის განცდა და შეგვეჩვენა ის თავისუფლება, რომ საქართველოს ბანკი ამ პასუხისმგებლობას გაურბის რეალურად. ესე იგი გამოდის, რომ ფული, რომელიც თქვენ განათავსეთ ბანკში, რომელი ბანკიც იძახის, რომ ჩემთან უსაფრთხოება უმაღლეს დონეზეა, ეს ასე არ არის. მე ამ ფაქტის მოხდენის შემდგომ მე თვითონ გავხდი და მივიღე ზომები, რომ ყველა ბანკიდან სადაც ანგარიშების თანხა ჰქონდა განთავსებული, გამომეტანა და შემენახა ჩემს პირად ბინაში შემნახულ სეიფში ან სადმე სხვაგან ვიდრე ბანკში, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ბანკის ანგარიშებია მოცემულ შემთხვევაში საქართველოს ბანკის ანგარიშები არის აბსოლუტურად დაუცველი და უსაფრთხოების, კიბერ უსაფრთხოების შეტევაზე მას არანაირი ზომები მიღებული არ აქვს ფაქტიურად. სამართლებრივი კუთხით რაც შეეხება ამ დასაპირებს თქვენ ხართ ან უფლებადამცველი ადვოკატი ან რა გზებს აპირებთ?
ჩვენ უკვე მივიღეთ ზომები ამასთან დაკავშირებით ეროვნულ ბანკს მიმართეთ ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ ეროვნული ბანკი იმიტომ პირდაპირ კანონმდებლო ან მისი დაქვემდებარებაში ყოფილი ლიცენზიატები არიან ეს ბანკები ასე ვთქვათ და მისი რეგულაციები და მისი კონტროლი ვრცელდება მათ საქმიანობაზე და ეს კონტროლი და ეს რეგულაციები პირდაპირ კვეთს ჩვენს ინტერესს და პასუხისგებლობა მთლიანად ამ შემთხვევაში არის ბანკზე რომელსაც ის გაუწევს უბრალოდ აქ არის ნიშანდობლივი ის რომ ეს ბრძანება მიღებულია 2019 წლის 22 მარტს მას შემდგომ რაც ამ ჰაკერულმა ასე ვთქვათ ფიშინგ შეტევებმა თავი იჩინეს და ბანკს დაავალა ეროვნულმა ბანკმა აბრძანებით განუსაზღვრა რეგლამენტი თუ როგორ უნდა განსაზღვროს თავისი რისკები თავისი მომსახურება თავისი უსაფრთხოების დაფები როგორ უნდა შექმნას რაც საქართველოს ბანკის შემთხვევაში ასე არ არის და ეს პრობლემა რეალურად ეს საკითხი არის ესე ღიად დარჩენილი მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ განცხადებით გუშინ მიმართეთ უკვე ეროვნულ ბანკს და დარწმუნებული ვარ რომ ყისიერად მოხდენენ ამაზე რეაგირებას და თუ ეს ასე არ იყოს ეს საქმე სასამართლოსთვის ასე ვთქვათ მზად არის უკვე წასასვლელად მაგრამ ვიდრე ამ სასამართლოს მექანიზმს გამოვიყენებთ ვფიქრობთ რომ ეროვნულ ბანკის მეშვეობით შეგვიძლია ეს საკითხი დარეგულირდეს და მოგვარდეს მე უბრალოდ იმიტომ გავაკეთეთ ჩვენ ეთერი და იმიტომ მოვიხმეთ რომ მოუწოდო როგორც მომხმარებლებს ბანკისას ასევე ბანკს იმასთან დაკავშირებით რომ ესეთი მიდგომა კლიენტებთან არც კანონით არ არის დაშვებული და არც იმ სტანდარტით ანუ მირდაინა ბაზარზე დომინანტები არიან საქართველოს ბანკს გულისხმობ ამით სარგებლობს ბოროტად და კლიენტთან აქ ძალიან ხისტი და ანუ ცუდი დამოკიდებულება თან ისეთ კლიენტთან რომელიც არის არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ სოლო ბანკირი დაარქვეს სტატუსი მისცეს განსაკუთრებული სადაზო გამოძიება როგორც მე ვიცი დაწყებულია დაკავებულია რამოდენიმე პირი ამ საკითხზე და არის კიდე სოსოს თემაზე არა სხვა საკითხზე არის დაკავებული და არის კიდე რაღაც პირთა ჯგუფი რომელსაც ვერ ადგენენ ჯერ გამოძიებით არ დადგენენ რომელიც დღემდე ამ წუთას ამ მომენტშიც ახდენენ კიბერშეტევას საქართველოს ბანკის სერვერებზე და ასე ვთქვათ მათ კლიენტებთან მიმართებაში სოსოს თემაზე როგორც ვიცი არ არის ამ ნაწილზე ჯერჯერობით გამოძიება სოსოს მიმართულია განცხადებით თვითონ სოსომე მიიღო ამაზე ზომები და მიმართა განცხადებით მაგრამ ჯერჯერობით გამოძიება არ არის დაწყებული აქვე ასაღნიშნავია ის ფაქტი რომ კვლევის ფარგლებში მე მოვახდინე გარკვეული ზოგადი ინფორმაციის მოძიება და TBC ბანკსაც ჰქონდა ანალოგიური შემთხვევები TBC ბანკმა მიიღო გარკვეულწილად როგორც მე მაქვს ჩემი ინფორმაციით ზომები ამაზე მისი უსაფრთხოების დაფები უფრო მეტად გაამკაცრა და ის დაზარალებული ხალხი ვისაც ამ კიბერშეტევის შედეგად მოყვა რაღაცა ზიანი მათთანაც გარკვეულწილად რაღაცა საერთო შეთანხმებამდე მივიდნენ რაც საქართველოს ბანკის მხრიდან არ ხდება და დისტანციას იკავებს და იძახის რომ ეს არის ესეთი განცხადება გააკეთეს პირდაპირ რომ ეს არის სოსოსი დაზარალებულის და იმ ჰაკერის საქმე ეს ჩვენი საქმე არ არის ანუ მის ანგარიშებზე რო არის ახლა დაცული ამის ანუ ადეკვატურად ახმა არ უნდათ რა ამ ყველაფერს რა როგორც გიგიმ აღნიშნა, მე ვარ დაზარალებული. ჩემი ანგარიშიდან გადანელი არის სოლიდური თანხა, რადგან ბანკი აბსოლუტურ პასუხისმგებლობას იხსნის ძალიან არასამართლიანი პასუხებით და უბრალოდ გასაოცარი არის მათი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ, რადგანაც ჩემი ინტერნეტ ბანკი არის გატეხილი, ყველანაირი დაზღვევა მქონდა, რაც კი მე მგონი ბანკში ამი არსებობს. მაგრამ როგორც ჩანს არაფერი არ მოქმედებს. ყველაფერი ეს არის ტყუილი. შეღწეული არის ჩემს ინტერნეტ ბანკში შევიდნენ, შეცვალეს მეილი. რადგანაც თანხის გადარიცხვა მოხდა და თანხის გადარიცხვის დროს მოდის როგორც მოგეხსენებათ 4 ნიშნა ციფრი. და ეს არაფერი არ მოვიდა და ისე იმოქმედეს, რომ მე ვერაფერი ვერ გავიგე. და ბანკი მეუბნება ამ დროს, რომ მე უნდა დავამტკიცო, რომ ეს თანხა ჩემი გადარიცხული არ არის. და ჩემი პირადი სივრცე არის ეს ინტერნეტ ბანკი და თვითონ ესენი არაფერ შუაში არ არიან, როცა თავიანთ შექმნილი გვერდი არის და ყველანაირი პასუხისმგებლობას იხსნიან სამწუხაროდ. ასეთ და პასუხი ის არის, რომ შენ უნდა დაამტკიცო, რომ ეს თანხა შენი გადარიცხული არ არის იქ. და შენ რომ არ გამოიყენე, შენ არ შეხვედი რაღაც გვერდებზე, ვრცელდებოდა და ახლაც ვრცელდება მე მგონი რაღაც უნდა გადახვიდე და აფიქსირო შენი მონაცემები, რაც არსად არ გადავსულ ვარ
და თვითონ ჩვენ რო უთხარით რომ თვითონ დაემტკიცებინათ, ვერ ამტკიცებენ ამას, რომ მე გადასული ვარ სადმე. ანუ დამამტკიცებელი საფუძველი არ აქვს. ამდენი ხნის განმავლობაში ელემენტარულად იმას ვეუბნებით, რომ დაზღვევის საბუთები მოგვაწოდონ. მე ხომ აქ მაგათთან გაფორმებული არ იძლევიან არაფერს. ხან ერთი მიზეზი აქვს, ხან მეორე მიზეზი აქვს და რა ვიცი, ესე წელავენ დროს, რა უნდათ არ ვიცი. ანუ თუ საერთოდ არ არის სოლიდური თანხაზე არის საუბარი, რატომ გაუგვის ბანკი, ანუ ეს რა არის სიტყვა აქ მარტო მე არა ვარ დაზარალებული ამ შემთხვევაში. მე როგორც ვიცი, ბევრი ადამიანია და ერთ ადამიანს რო აუნაზღაურონ, შემდეგ უკვე ყველას უნდა აუნაზღაურონ და ალბათ ამას არიდებენ თავს, რომ არ უნდათ ამ საკმაოდ სოლიდურ თანხებთან თანხების გადახდა. ჩემი შთაბეჭდილება ესეთია ყოველ შემთხვევაში. ანუ თქვენ სიტყვაზე რამდენიმე დღით ადრე გქონდათ შეხება სხვა აი მაგალითად საჯარო რეესტრი მოხსენეთ? არა. ანუ არაფერთან არ გქონდათ, გადარიცხვა ის. არა, მე გადარიცხვებს ხშირად ვიყენებ ინტერნეტ ბანკით. რა თქმა უნდა, მაგრამ ესენი იძახიან რომ გადასული ხარ აი Facebook და საიტებზე, სადაც დაფიქსირებული გაქვს შენი ინტერნეტ ბანკის პაროლი. როცა ჩემი ინტერნეტ ბანკის პაროლი მე თვითონ არ ვიცოდი, რადგანაც ტელეფონზე მარტივად touch-ით მოქმედებ. და ის ვაფშე დავიწყებული მაქვს რა მაქვს და როგორ უნდა დამეფიქსირებინა, აბსურდია იქ ყველაფერი, მაგრამ ყველანაირ მიზეზს ცდილობენ რომ ხელი ასე ვთქვათ შენ შეგაწმინდონ და თვითონ არაფერ შუაში არ არიან. როცა ასე არ არის, დაზღვეული მქონდა, რაც კი რამე დაზღვევა არსებობს, ჩართული მქონდა, მაგრამ ინტერნეტ ბანკი შენი სივრცეაო. ანუ ჩვენ არაფერ შუაში არა ვართ ამასთან, და აბარა შუაში არიან ვერ გავიგე ხა თუ თავიანთი სერვერია, ხო? როცა ხდება ესეთი რამე?